დღეს დილით რომ უსაშუნო გააკეთა განცხადება რომ მათ განიხილეს პოლიტპატიმრების საკითხი, უკვე ვიცოდით რომ ერთ-ერთი ეს ნორაკვიციან პირველი იყო სიაში. Და აქედან გავიგეთ ინფორმაცია. წამოვედით ხელათ ხეებით. ერთი საათი წინ. ექვსი წელიწადი და ორი თვე. Ექვსი წელიწადი ექვსი თვე ჰქონდა მისჭრილი და იანვრის ბოლოს ველოდებოდით გამოყვანის, გამოსვლას. კი. Dragă, dar din dam comandă vașia. Și spunea ro, aman gaazlebina es 6 წელიწადი. Фактиурат ის მძევლად ყავთ აყვანილი 6 წელიწადია და 2 თვე, მაგრამ იყო შეთავაზება ბუდოზეც, შეწყალებაზეც, მაგრამ არ მოაწევა ხელი, იმიტომ რომ შეწყალებელი მაგას არაფერი არ შეიძლება, მაგი ტყულა უბრალოდ იჭი და მძევლად ყავდა თაყვანილი ფლექსში და მან არის როგორც სამართლიანად, როგორც იყო მართალი და როგორც უდანაშაულოდ იჭი და ისე უნდა რომ გამოსულიყო იქიდან. გამართლებული პოლიტპატიმრის იმითი იყო, მინიჭებული ჰქონდა პოლიტპატიმრის სტატუსი. ეს უნდა გამოსულიყო იქ. ერთი საათის წინ გავიგეთ, ერთი საათის წინ დაგურეკეს და მაშინ შეიტანე სამი საათი. რამდენი ხანი იყო? 2006 წლის 28 ივლისს დააკავეს. რამდენი ხანია ისინი? 6 წელი და 6 თვე. და როდის უნდა გამოსულიყო წესი? 28 იანვარს უწელს გამოს. აი მოშკეთა ეხლა ამ თქვით სამართლიანად მოხდა ეს ვადაზიანი სამართლიანად მოხდა თავისთავად ეხლა სამართლიანად უფრო ადრეც უნდა განთავისუფლებული იყო პატიმრობაში არც უნდა იმყოფებოდეს მაგრამ ძალიან ესე მოხდა ორი თვის თადრე გამოგეშვა ნათია იცით რა რამდენი პატიმარი თავისუფლდება თქვენ დღეს არ ვიცი როგორ წეღან გავიგე ვიღაცა ქალბატონია რამიშვილია გვარად და ზუსტად არ ვიცი რამდენი არის რა თავისუფლება როგორ გავიგე ქალბატონის საზარმაც და გავაშენ გახდება Nora, ყოველდღე თუ არა და ეუბნება შენ სახელს უფალო იქნება შენ. Ciao, ის შემშვიდე. Nora. აუ, ზეთეს და როგორ მოხდა? Патано. ეკუსი წელი და 4 თვეში ვარ. არ ვიცი ამ რეზულტატს. ორი თვე და ნახევარი ამაპატია საკუთ. დღეს შეგატყობინეს ხო რომ დღეს შემატყობინეს ნახევარი საათი და როგორ მე ვდებოდი არ ვიცი უდოზებს ეხლა როგორია ემოცია ზოგადად ბატონო როგორი ემოცია გაქვთ ახლა ვიცით რა განწყობა რა ზუსტად ეს სენით გამოუთქმელია მოიწვია ის რომ უკვე გუშინ კომისია შეიქმნა და დღეს უკვე პირველი სხდომა ჩატარდა პირველივე სხდომაზე 5 ადამიანის საქმე იქნა განხილული რომელსაც უძავოდ ეკუთვნოდათ გათავისუფლება და 5 ადამიანი იქნა გათავისუფლებული ამ დღეების და კვირების განმავლობაში ეს კომისია გააგრძელებს მუშაობას ხოლო უახლოეს დღეებში უკვე საბჭოების დაკომპლექტდება რომელიც შესაძლებლობას მოგცემს არაერთი ადამიანი გათავისუფლდეს მარტო ქალთა დაწესებულებაში დაახლოებით 200-ზე მეტი ადამიანის საქმარი რომელიც განხილვა რომელიც აკმაყოფილებს განხილვის სტანდარტს ეს არ ნიშნავს რომ ხა ყოველას შეიძლება შეეხოს ეს კომისიის გადასაწყვეტია მაგრამ ამ წუთისთვის 200-ზე მეტი ადამიანი არის ქართულ დაწესებულებაში რომელთა განხილვას კომისია შეუძლია და დარწმუნებული ვარ რომ ეს განხილვები აი ამ ნოემბერს არ გაცხდება ნუ რის საშუალებას კომისიას ექნება დროის განმავლობაში იმ დროში ჩაედება გასაგები არ ქაბოტენ ლალი იყო ერთ-ერთი განსაზღვრული ფაქტორი რომელმაც დააჩქარა ბუნებრივია ეს ადამიანები ხე ნორაკვისანზე როცა ვლაპარაკობთ ეს ადამიანი ხშირად მიტყვამს რომ არის პოლიტიკური პატიმარიც არ არის ხო პოლიტიკური მძევალი რომელიც სხვის გამო იჯდა შვილის ძმის გამო იჯდა იმის გამო რომ მათ მიმართ იყო დევნა ეს ადამიანი იხდიდა სასჯელს აი მართლა შაჰაბასისა და პაატას მერებს გავსი რამე იშვიათად ყოფილა მაგრამ ვთქვათ ეს შეიძლება და მომხდარიყო ხვალ მაგრამ ზუსტად ლალი მოროშკინა ვთქვა რომ გამორიცხულია მე არ დავთანხმდები მუშაობის დაწყება სამინისტროში სანამ
ამან ადამიანს არ გამოუშვებს ციხიდან, იმიტომ რომ უბრალოდ მორალური უფლება არ მაქვს ვიმუშაო უწყებაში, რომელსაც შეიძლება ასეთი ადამიანი ზის. ასეთი ადამიანები სამწუხაროდ ბევრი არიან კიდევ ამ და სისტემაში და ჩვენი მოვალეობაა რომ მაქსიმალურად კანონის პარგლებში ყველა მათგანის თავისუფლება უზრუნველყოთ. საჯელახსრულების სამინისტროს მთავარი მრჩეველი, ეს არის ძალიან საპასუხისგებლო თანამდებობა და მე ძალიან კარგად მისმის, რომ როგორც აქამდე მუშაობდი 24 საათის რეჟიმში, ზუსტად ანალოგიურად გავაგრძელებ, ოღონდაც უკვე სამინისტროს ეგიდით. მე და ბატონის ოზარი წლები ერთად მუშაობდით, როდესაც ის იყო სახალხო დამცველი და მე უფლება დამცველი და ასევე ჟურნალისტი. ერთად მუშაობდით ასევე, როდესაც მე ვიყავი მინისტრის მოადგილე კონფლიქტების დარგში და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ძალიან ბევრი პატიმარი ასევე ცხინვალის ციხეში არის ხოლმე და ზუსტად მათ გადაადგილებასთან დაკავშირებით და თუნდაც გაცვლაზე ძალიან სერიოზული პრობლემები იქმნება. მე მივიღე ეს შემოთავაზება და რა თქმა უნდა ჩავთვალე, რომ აბსოლუტურად ამორალური იქნებოდა ჩემი მისვლა სამინისტროში, მაშინ როდესაც მე ხშირად ხვდებოდი პირველი დღიდან დაწყებული ქალბატონ ნორას, რამდენადაც შესაძლებლობა მქონდა შევდიოდი მასთან და მქონდა დადებული პირობა, რომ მე არსად არ ვიქნები უფლებადამცველ არც ერთ სტრუქტურაში, ანუ სახელმწიფო სტრუქტურას გულისხმობ, სანამ ქალბატონი ნორა მძევლად დარჩება და ჩემთვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ მეც შევასრულე სიტყვა, ბატონმა სოზარმაც დადებული პირობა შეასრულა და ალბათ ძალიან დიდი ბედნიერება ასეთ გუნდთან მუშაობა და მე ვფიქრობ, რომ კონსოლიდირებული მუშაობით ძალიან ბევრ საფრთხეს ავიცილებთ. ალბათ იცით, რომ გამოწვევები ბევრია, პროვოკაციები ბევრია და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი შეკრული მუშაობით ძალიან დიდ შედეგებს და კარგ შედეგებს მივაღწევთ და რაც მთავარია, აი საშინელი დაწესებულებები ძალიან მალე დაცარიელდება, რისთვისაც მზადდება ამნისტია და ჩვენ ყველა ზუსტად ამის მოლოდინში ვართ. და პირველი რაც უნდა გააკეთებინა ახალ ხელისუფლებას და მე მადლობელი ვარ, რომ ეს გააკეთა, იყო ქალთა განთავისუფლებაზე რო იქნებოდა საუბარი. პირველი ქალბატონი ნორა უნდა ყოფილიყო და მე იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე დატოვებს დაწესებულებას ქალბატონი ნანათხელიძეც, რომელიც ასევე პოლიტპატიმარია. დღეს ქალბატონ ნორაზე გავამახვილე ყურადღება ცხადია, მაგრამ ხუთმა ქალბატონმა დატოვა ეს დაწესებულება, მათ შორის ერთმა არასრულწლოვანმა და ვფიქრობ ეს პროცესი მხოლოდ დასაწყისია და ჩვენ უკვე ყველა ერთად ვიზრუნებთ აი ამ განვითარებაზე, ამ დადებითი პროცესების.